მოკლედ მეგობრებო, ჩემი ვარდები უკვე დაჭკნა. ეს წითელი პრინციპში არა, მაგრამ აი ეს ყვითელი უნდა გადავაკეთო. და ეს როგორ გითხრათ, ჯერ თითქოს ნედლია. არა რა, ხო ერთნაირად იყო და ეს ესე მალე რატო გახდა, მაგი ვერ გავიგე. მაგათ. ეს ხო იცით გრძელი, ესენი ხო იცით გრძელები იყო და გადავჭერი და ერთ დონეზე დავაყენე. ესე, რატო ახველებდი, ედი? წყალი გადაეცა? გარეთ არის მზე, ფარდა გავასწოროთ. ვიღაცა ხო ეტყობა. და ეხლა უნდა გავფინო სარეცი. აი ნახეთ. თქვენთვის არ მithქვია მეგობრებო, ბადეები გავაკეთეთ. და ეხლა უკვე ვაღებთ ჩვეულებრივად ფანჯარას, თუ გითხარით, არ ვიცი ესე. ბადეები დავამაგრეთ, სამივე როცა მინდა ვაღებ ფანჯარას ხოლმე თუ კონდიცია მაგ შემთხვევაში. აი ეს. მეგობრებო, სველი თმებით ვარ წარმოდგენილი. ეხლა მივდივართ მე და ტასუნა ისთმენეთში გასართობად. ხადე. ჩემი ჩანთა სადა? ჯის. აი იქ ჩემ ჩანთაში ნახე. მას უკილებს. გაიტანე? ჩემი ძალი მოიყვანს ბავშვებს და კარგად გავერთობით. ტანერი წავისვი. ეხლა ხადე. შენი დიდი ჩანთა? აქ არის. სად? აქ. თვალის კრემი. მანდ არის. ძალიან მას უკილებს. რატო დედი? არ ვიცი. ხო ეს მეტას უნდა სასლოკინებს. იპოვე პომადა? არა, მაგრამ აქ სხვა პომადებია. და ის ახალი პომადა არ არის. აი. ნუ ირტყავ. წყალი მინდა. უაი. ესე. всё, წავედით. ის თავის ნომერია. კაი, ბავშვებო, ეხლა მითხარით რას ჭამთ? დათო რას უჭამს? შენი რომელია? ტასო, შენი? შენის გამოწიე, დათო. ესე იგი, ლილემ აიღო, რა აიღე? ფისტა და მარწყვი. დემეტრემ ო დემეტრეს ყველაზე კაი ჩანს. მარწყვი და შოკოლადი. ტასუნამაც ფისტა და მარწყვი. ხო? გემრიელია, ბავშვებო? ძალიან აი ჩვენი კიდე ჩემმა ძალმა შოკოლადის გარეშეობა. მე შოკოლადი. შოკოლადიც მიყვარს ძალიან. ესე არც გამისინჯია, მაგრამ კაი იქნება. სად? დაჯექით, ის ძალიან კარგია. სად? იქ ჩვენ შენ თუ შეგიშვებენ, ამათ არ უშვებენ, ზუსტად ვიცი. 12 შენ მათ არავინ არ შეგიშვებს. აი აქ დაჯექით. ღამო შენც დაჯექი აქ. მათ მერე შედი შენ. მერე ამათ შეუშვებ და შენ მან შედი. ხო არ გეშინიათ? არ არ მეშინია. გოგოებო და ბიჭებო. ასო. კარგად ბავშვებო. კლდეზე ცოცვის დროა მეგობრებო. ისე მეც არ ვეტყოდი ამაზე ცოცვა, აი ამაზე რო ვიცოცო უარს. მშვენიერი ვარიანტია. ერთობით გოგოებო. ეხლა ვგეგმავთ რომ აი აქ შევიდეთ, ძალიან მიყვარს აქ შესვლა. მე არ ყველაზე სულ მეუბნები ხოლმე შევიდეთო და. მე სხვაგან. მე არ. აუ, როგორ მინდა წყალთან ურთიერთობა. აი, ვაჭყოლოპინო ხელი. აუ, ჯერ ნიანში წავიდეთ. წაიგეთ, ბოდიში წაიგეთ. აუ, მაგ მაგვარია, ვჯიშდები მაქაურობაზე. მადავი ერთი სასაასწავლო. მემე დამე. მემე. ეხა თუ ჩავარდნენ. ნიკო რადგან ჩემმა ქმარმა მოიტანა რაღაცეები და კარგი სუნი ამოვარდა. ეს არის პური იუბილეინო. აი ამას აქ, აი ესე. ჯერ ხო ესე არ მიჭანია, ძალიან დიდი ხანია და კვლავ მაგიტო მეგემდიება. კიდე პური და ეს რა არის? ეს დაჭრილი ყველი ამდენი? ბურგერის, ხო. ბურგერის. ნახეთ რამდენი არის. კი, მაგრამ რამდენი ფასაკლება იყო? ჰმ? რას მიკითხები? რამდენი იყო ფასდაკლები? და ეს იყო. ნახეთ ეს რამდენი გვაქვს? 20 ლარი ღირდა ამ კოლაში. 20 ლარი ღირდა ეს ამდენი? აა, კაია. კიდე ამდენი რომ გაუხსნელი? ესენი კი მაგან ჯერ გაუხსნელი ჯერ. ესე ბურგერებზე უნდა გადავიდეთ მაშინ. იმდენი გვაქვს. ბათუმიდან ჩამოვალ და.